ეხლა ჩვენ ვართ. ვინც მე სიტყვებზე არ მენდობა შეუძლია გადაამოწმოს, რომ ჩვენ ეხლა ვართ დენდროლოგიურ პარკში თბილისის ზღვასთან, 2 მილიონი ლარი არის დახარჯული აქ. გამოყოფილი იყო თბილისის მერიის ბიუჯეტიდან, საკრებულომ დაამტკიცა და უნდა დარგულიყო აქ ხეები. ნარმანიამ თქვა ძალიან საზეიმოდ არაერთხელ, რომ მისი მილიონი ხის პროექტიდან 365,000 ხე დაირგო დენდროლოგიურ პარკში თბილისის ზღვასთან და არის ლამის 100%-იანი გახარებაო. აი ეხლა ვარ დენდროლოგიურ პარკში და უბრალოდ ამ მინდორს მოვალოთ თვალი. არ ვიცი, მწკრივში ჩანს თუ არა ხეები. 365,000 ხე, რომლის გახარებაში, დარგვაში, მოვლაში უნდა გადახდილიყო. გადახდილი გვაქვს 2 მილიონი, 365,000 ხე ვნახოთ როგორ მდგომარეობაში. აი ამ ხით დავიწყოთ. უფრო სწორედ ჯოხით, ჯოხებით. აი პატარა ხმელი ჯოხი ჩანს ალბათ. ეხა გავაგრძელოთ გზა. აგერ აბსოლუტურად ხმელი ჯოხი. გავაგრძელოთ გზა. აბსოლუტურად ხმელი ჯოხი. ხმელი ჯოხი. ვეძებ სადმე ხომ არ არის. ერთადერთი ალაგ-ალაგ არის ფესვები და ამონაყარი თავისით საწყლებმა რო გაიხარეს. აი ეს ხმელი ჯოხი. უბრალოდ რომ დაინახოთ რამხელა მასშტაბზე არის, აი რამხელა მასშტაბზეა ლაპარაკი რომ შეხედოთ. აი შეხედეთ. აი ცხენები რო ჩანს, ცხენები ჩანს აი იქითაც, აი ამ აყოლებაზე ზემოთ პატარ-პატარა შავ ჯოხებს თუ ხედავთ, ეს არის ნარმანიას მილიონი ხის პროექტი. გავაგრძელოთ. რო არ გვითხრან რომ რამდენიმე ჯოხი შევარჩიეთ. აბსოლუტურად ხმელი. აი შევხედოთ, აბსოლუტურად ხმელი და რა ხდება? ჩაუყვე, ჩაუყვე და ძირში არის ფესვი და ნამონაყარი საწყლად. აი ესეც ნახოთ, როგორ იბრძვიან ეს საწყალი ჯოხები უპატრონოდ მიყრილები. აი აბსოლუტურად ხმელი, აბსოლუტურად ხმელი, მოულელი. ორმოების უმრავლესობა რაც არის, არის ცარიელი, ან თუ არის ჯოხები ჩარჩენილი, არის სრულიად ხმელი. აი შეხედეთ ეს ძლივს ყანყალებს, ამას ამონაყარიც არა აქვს, არის აბსოლუტურად ეს არის შეშა და არა 365,000 ხე. კიდევ ერთხელ ვიმეორებ. გადაამოწმეთ, რომ ნარმანიამ თქვა არაერთხელ საჯაროდ გამოვიდა მაესტროზე მახსოვს მისი ეთერი, რომ 365,000 ხე დავრგეთ და გავახარეთ მილიონიანი პროექტიდან. აი როგორ გახარებულია. აი შეხედეთ, არა ვანდალი არა ვარ, ხეებს არ ვერჩი, უბრალოდ ეს არის აბსოლუტურად გამხმარი შეშა. აი კიდე დავათვალიეროთ. აი ჩანს. მიუხედავად იმისა, რომ კონტრაჟური არის ზოგ შემთხვევაში. აი ერთი საწყალი ჯოხი და ფესვიდან ამოსული. აი შევხედოთ. ეს არის ხმელი და აი ფესვზე გაიხარა და ამოვიდა ახალი პატარა. მოკლედ, იმის ჩვენება მინდოდა, რომ აი ესე იხარჯება 2 მილიონი ლარი არის აქ დახარჯული და ვითომ არის გახარებული, აყვავებული და გამწვანებული 365,000 ხე. სინამდვილეში 365,000 ჯოხი არის ჩარჭობილი აქ და უპატრონოდ მიყრილი. ასე იხარჯება თქვენი, ჩემი, ვინც ახლა ამას უყურებთ, მილიონები და ჩვენი ფული. ხალხის ფული აი ესე იყრება წყალში ამ არარსებული და ტყუილი გამწვანების ვითომ და პროგრამის შესაბამისად. ერთხელაც კადრს გაჩვენებთ და შევწყვიტავ ამ ვიდეოს. აი, მივიდეთ. ყველა ხე აბსოლუტურად გამხმარი, აბსოლუტურად. აი. მოკლედ აი ესე ულის თბილისის მერია ჩვენ ფულს და ესე ულის გარემოს და ასე ულის ხეებს..